სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ამინ. დიდხარ შენ უფალო და საკვირველ არიან საქმენი შენი. ყოველ კვირა დღეს გინდა წარმოსვა ეს სიტყვები ძვანო და დანო ყველა ქრისტიანმა, რადგან მართლაც საოცარია ქრისტეს ეკლესია. ამიტომ დიდია ყოველი კვირა, ამაღლებულია ყოველი კვირა, მადლიანია ყოველი კვირა. ჩვენ შევეხეთ წინა პერიოდში გაზაფხულის თემას, ზაფხულს შევეხეთ, შემოდგომას. ეს ყველაფერი ღვთისგანაა, ყველაფერი ეს ქარი, ნიავქარი, თოვლი, ყინვა, სიცხე, ყველაფერი აქებს უფალს. და აი უკვე ზამთარია აიხანია, შვა ზამთარია უფრო მეტი გავიდა და აი ისე სწრაფად გადის, რომ ვერ შევეხმიანეთ და აი ახლა ვეხმიანებით, რადგან შობა ნათლისღების დღესასწაული ზუსტად ზამთართან არის დაკავშირებული, სიცივეა, თოვლია და აი ვეხმიანებით, რადგან ზამთარი თოვლით, ყინვით, თავის სილამაზით აქებს უფალს ძმანო და დანო. გასაოცარია როგორ მოაწყო ქრისტემ ეკლესია. არც ერთ რელიგიაში, არც ერთი იდეის მატარებელი, ესეთი სრული, ესეთი ამაღლებული, ესეთი ლამაზი მოწყობილი არაფერი არ არის ქვეყნა, როგორიც არის ქრისტეს ეკლესია ძმანო და დანო. საოცრებამდე, გასაოცარი და აი თუ დააკვირდებით, ჩვენ რო ავიღოთ 12 ტომია, ხო? წმინდანთა ცხოვრება ყოველი თვის იანვრიდან დაწყებული და აი დეკემბრის, იანვრის, ნოემბრის, უпростоრად დეკემბრის და იანვრის წიგნი, ესე იგი, ეს წმინდანთა ცხოვრება არის ორმაგად უფრო, სამაგად უფრო დიდი ვიდრე სხვა თვეების. ეს რაღაც ღვთისგან მოხდა ესე. მე ვფიქრობ, შეიძლება იმიტომ, რომ ზამთარი ლამაზად, ნელ-ნელა ესე კარგად გადაიტანოს ადამიანს. აი გათმობაც კი არ გჭირდება ძმანო და დანო. აი მე დავაკვირდი და ამოვიწერე 8 ნოემბრიდან მოყოლებული, აი როცა მართლა იწყება ზამთარი, 8 ნოემბრიდან მოყოლებული, ვიდრე 25 ახალი სტილით ვამბობ, 25 თებერვლამდე დამთავრებული, ამოვიწერე აი რომელი წმინდანების ხსენებაა და რომელი დიდი დღესასწაულია ამ პერიოდში ძმანო და დანო. ვიწყებ ესე იგი 8 ნოემბრიდან ვამთავრებ 25 თებერვლამდე და შემდგომი აი 8 ნოემბრიდან რო არ დავიწყო ეს ნოემბერი და არ ჩამოვთვალო, სულ არის 4 მაქსიმუმ 1 ან მეორე დღესია დღესასწაული, მაქსიმუმ არის 7 დღე, ესე იგი მომდევნო დიდი დღესასწაული და მე ამ დღესასწაულებში გამოვტოვე როგორიც არის კოსმა და დამიანის ხსენება, იოანე ოქროპირის მეორე ხსენება და სხვა მრავალი წმინდანის. მე ძირითადად ესე იგი დიდი წმინდანების დიდი დღესასწაულები ამოწერდა რა უხვადა ძმანო და დანო დააკვირდი და როგორ მიდის, ესე იგი იწყება რა 8 ნოემბრიდან, ასე უცებ ლამაზად გადადის გაზაფხულისკენ ეს ზამთარი, ისე რომ აი ამ დღესასწაულებში, ამ რიტმში თუ ჩაერთვება ქრისტიანი, ვერც გაიგებს ისე გავა ზამთარი. ესე იგი 8 ნოემბერს იწყება დიმიტრი თესალონიკელის ხსენება, უდიდესი წმინდანის მიწისძვრის დასაფარად რომ დაგვიფაროს უფალმა მიწისძვრა, აი დიმიტრი თესალონიკელს თხოვენ. დიმიტრი თესალონიკელი წმინდა გიორგის დონის თითქმის წმინდანია, ისევე იწამა, ძალიან ესე დიდად იწამა დიმიტრი თესალონიკელი და დიმიტრი თესალონიკელი თესალონიკში არის არაჩვეულებრივი ტაძარი, სადაც დასვენებულია მისი წმინდა ნაწილები და ის მფარველი იქნება, ასე აღუთქვა მან მორწმუნეებს თესალონიკის იმ ქალაქის და ბოლომდე იქნება მფარველი და მტერი ვერ მოერევა და მართლაც მცირე ხანს თურქეთმა დაიპყრო, მაგრამ მალევე განთავისუფლდა და ეს ულამაზესი ქალაქი დღეს
თურქთაგან და ყველა მტრისაგან განთავისუფლებულია და ვისაც მოგზაურობა გიყვარდა შეგიძლიათ აუცილებლად თესალონიკში ნახეთ დიმიტრი თესალონიკელის ტაძარი. ჩვენი დიდი წმინდა მამა ბერძნებში და ევროპაში ძალიან სახელგანთქმული, რომლის შესახებაც ჩვენ ვისაუბრეთ, ილარიონ ქართველი ზუსტად იმ ტაძარშია ფრესკა მოხატული. შემდგომ 100,000 მოწამე, შემდგომ წმინდა ანგელოზთა მიქაელ, გაბრიელის, ურიელ, რაფაელის და სხვათა წმინდათა ანგელოზთა ხსენება, თავარ მოწამე გიორგი 23 ნოემბერს, შემდეგ იოანე მოწყალე, ეს იმ ნიკოლოზის, სპირიდონის, აი ამ დონის უდიდესი მღვდელმთავარია და უდიდესი მოწყალე წმინდა მამა. შემდგომ 26 ნოემბერს იოანე ოქროპირი, გრიგოლ პალამა, შემდგომ მათე მახარებელი, ილარიონ ქართველი, რომლის შესახებაც ითხარით 2 დეკემბერს არის მის ხსენება, შემდგომ ტაძრად მიყვანება ყოლაწმინდისა ღვთისმშობელისა, 7 დეკემბერს დიდმოწამე ეკატერინე და დიდმოწამე ამავე დღეს მერკვირი ეს არის ის უდიდესი წმინდა დიდი მოწამე, როგორც წმინდა დიმიტრი, როგორც წმინდა გიორგი უდიდესი მოწამე, მხედარი და მერკვირის ხატზე, რომელიც შუბით იყო გამოსახული როგორც მეომარი, თქვენ იცით დიდ მოწამეებს, მეომარ მოწამეებს, როგორიც არის თევდორე, იოანე მხედარი და მერკვირი, გამოხატავენ შუბებით აი ტაძარში, ჩვენ ტაძარშიც არის ეს დასავლეთის მხარეს გამოხატული 2 დიდი წმინდანი, მოწამე, მხედარნი, შუბებით გამოსახული. მერკვირი შუბით იყო გამოსახული, როცა იულიანე განდგომილი სპარსეთში წავიდა ბრძოლაში და ბასილი დიდი ხათან ლოცულობდა და ეხვეწებოდა, რომ აღარ დაბრუნებულიყო ცოცხალი იმ ბრძოლიდან იმპერატორი იულიანე, რადგან ის დიდად აპირებდა, რომ დიდად ევნო ეკლესიისთვის და აღმოეფქრა საერთოდ მართლმადიდებლური ეკლესია, საშინელი ეს იულიანე განდგომილი და მოხდა სასწაული, რომ ხატი გაქრა ბასილი დიდი, რომ ესე იგი ლოცულობდა, გაქრა ხატიდან გამოსახულება, მერკვირი გაქრა შუბი და ცოტა ხანში ისევ გამოჩნდა ხატზე სისხლიანი შუბით და ზუსტად მერე დააფიქსირა ბასილი დიდი, რომ იმ დროს მოკვდა ბრძოლაში მოკლეს, ესე იგი ეს იულიანე განდგომილი ოხერი საშინელი იმპერატორი. ძმანო და დანო, შემდგომ არის აბიბოს ნეკრესენი, მღვდელმოწამე ჩვენი კახეთში რო არის დიდი და მონასტერი და დასაფლავებულია აქ მცხეთაში, სამთავროში. შემდეგ ანდრია პირველწოდებული, ვახტანგ გორგასალი ამავე დღეს. შემდგომ 15 დეკემბერს ისე წილკნელი, შემდგომ ბარბარე ქალწულმოწამე, შემდგომ საბა განწმენდელი, ეს უდიდესი მამა, რომელმაც ბერობა უდიდეს სიმაღლეზე აიყვანა. 6 უდაბნო ქალაქად აქცია, აი ესე ამბობენ საბა განწმენდელზე, უდიდესი წმინდა მამა ნიკოლოზ მიროლუკის არქიეპისკოპოსი, ნუ ეს ხომ ვიცი და მთელმა მსოფლიომ იცის და შემდგომ არის ამბროსი მედიონალენი, ასევე უდიდესი მამა, ძმანო და დანო. შემდგომ არის დღესასწაული მუცლადღება ყოლაწმინდა ღვთისმშობლისა ანას მიერ. შემდგომ ყოველთა წმინდათა 22 დეკემბერს საქართველოში წამებულთა მამათა, დედათა, მოღვაწეთა, შემდგომ დანიელ წინასწარმეტყველ და სამთა ყრმათა. 1 იანვარს თქვენ იცით ჩვენ ბევრჯერ ვისაუბრია ბონიფანტე ეპისკოპოსი, მისი საოცარი მარანი, ბონიფანტეს მარანი, რომელშიც ღვინო უხვად იყო, არილეოდა და აბევრებდა უფალი, ესე იგი მის მარანში ღვინოს და ეს ბონიფანტე ღარიბებს ურიგებდა ამ საოცარ ღვთისგან კურთხეულ ღვინოს. ასევე ამ დღეს არის გრიგოლ ომარიტების ეპისკოპოსი, იცით თქვენ, საოცარი წმინდანი, უდიდესი, რომელმაც არაბების ეპისკოპოსი იყო და ომარიტეის ტომის და ებრაელები მოაქცია, მისმა ლოცვამ, საოცარია მისი ლოცვა, დაიწყო ქვეყნის, აი ბიბლია რო წაიკითხო, რა ესეთი ლოცვა დაიწყო, უფალო რომელმაც შექმნეს სამყარო, ადამი და ევა და ასე რომ იყო ეხა ბიბლიას რომელმა ეს გააკეთე, რომელმა მერე ნოეს გადაარჩინდა მისი ოჯახი, რომელმა აი ესე ლოცვა, მთელი ბიბლია ილოცა, აი
ბიბლია პირდაპირ წაიკითხა, ოღონდ მიმართა უფალს ესე ლოცვით და ბოლოს თქვა, რომ ამ ურიათა, ურწმუნო ურიათა გამო უფალო ისინი ითხოვდნენ გამოცხადებას, გამოეცხადე და ანახეო და ისე მოხდა, როგორც ძველი აღთქმის მიღება, ესე იგი რა თელმიწა იგზრა, დაიფარა ღრუბელი ყველაფერი, იყო ქარბუქი, იყო ჭექახუხილი, გაიხსნაცა და გამოჩნდა ქრისტე და ეს ურიები, იქ ყოფი ურიები ყველა მოინათლა და გახდა ქრისტიანის საოცარი წმინდანი ახალ წელს პირველ წელსა და ასევე საოცარი პირველივე იანვარს ბონიფანტე და აგლაიდა, რომლებიც საოცარი წმინდანები იმით, რომ ესენი იყვნენ ერთმანეთის საყვარელნი, მრუშობდნენ და ბოლოს აი ბონიფანტე მოწამე გახდა და ეს ქალი აგლაიდა ღირსი დედა. 2 იანვარს არის ძმანოდა და ეგნატე ღმერთშემოსილის ხსენება, უდიდესი წმინდა მამის. ეს ეგნატე ღმერთშემოსილი არის მაცხოვარმა სახარებაში რო წერია ხელი დადო და ბავშვს რო დაადო დააკურთხა და ამნაირების არის ღვთის სასუფეველიო, ეს არის ეგნატე ღმერთშემოსილი და ეგნატე ღმერთშემოსილი ბავშვობიდან თურმე ამბობდა უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო შემიწყალე მე ცოდვილი და ამ ლოცვაში იყო ძალიან გაწაფული, სულ ამას ლოცულობდა და ბოლოს როცა მოკლეს და აწამეს, სად არის აბა შენი ღმერთიო გაწამებ და კლავთო უთხრა და გულშიო და მოხდა საოცრება იმ წამებელთათვის, რომ ესე იგი მაინც დაეჭვდა ის, რადგან გულში თქვა იცოდა ეხლა დიდი წმინდა კაცი იყო და გული ბოლომდე დახია, ესე იგი და გული რო ამოიღო, რო თქვა გულშიაო ენახა, აბა რა ხდებაო და ამოიღო და გულში იყო წარწერა, ესე იგი უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, ესე იგი აი ესე წარწერა იყო გულზე დაწერილი. რაღაც საოცრად. ეს გული სხვათა შორის დღესაც ინახება საბერძნეთში ერთ-ერთ დედათა მონასტერში, ჩვენ ფილმიც ვნახეთ. გული მთლიანად, ესე იგი უხრწნელი გული ხო კვება, მე წარმოიდგინე პირველი საუკუნის მამა იყო და გული უხრწნელად არის შემონახული. ეს არის ეგნატე ღმერთშემოსილი. ნუ 7 იანვარს ანუ ძველი სტილი 25 დეკემბერი შობა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს ჩვენ ტაძარი სახელობისა მაცხოვრის შობის. შემდეგ არის იოსებ დამწმინდელის, დავით წინასწარმეტყველის, იაკობის ძმის, კრება ყოვლად წმინდის ღვთისმშობელისა 9 იანვარს არის სტეფანე პირველ მოწამისა. თქვენ იცით ეს რა უდიდესი წმინდანია და რომ მასთან დაკავშირებულია გამალიელის, უდიდესი გამალიელი. შემდგომ არის წინადაცვეთა უფლისჩვენს ამავე დღეს ბასილი დიდის ხსენება, სილიბისტროსის შემდეგ რომის პაპისა. ეს უდიდესი მღვდელმთავარია, ჩვენ წავიკითხეთ ერთხელ მის შესახებ თუ გახსოვთ, ამ დროს ეს არის კონსტანტინე ელენეს დრო და ელენე დედოფლის გადაბირება უნდოდა ურიებს და დიდ ძალიან ამბავი იყო, ესე იგი და მაშინ ელენე დედოფალმა თქვა, რომ მოიყვანეთო თქვენი ებრაელებიო, მოიყვანეთ სწავლულებიო და მე მოვიყვან ჩემ მღვდელმთავრებსო და ვინც სპაექრობაში გაიმარჯვებსო, აი ნახავთ მე ვინ არის სწორიო და სილიბისტრო იყო მეთაური ქრისტიანების და ის იყო ნუ ნამდვილი ჯადოქარი ებრაელების მხრიდან უხუცესი ვინც რაბინი წარმოდგა და ამ რაბინმა თქვა რომ მეო სიტყვას ვეტყვი ყურში ხარსო და მოკვდებაო იმასო ვეღარ გააცოცხლებსო ისეთ რამეს ვეტყვისო მაშინ დაიჯერებთო და იმან უთხრა სილიბისტრომ რომ თუ შენ მოკლავ ხა მე გავაცოცხლებ მე გამორიცხულა მართლა ზაღად ჩაჩურჩულა და მოკვდახარ და ილოცა სილიბისტრომ და გაცოცხლდა ხარი და მაშინ ებრაელობამ ასევე იწამეს და მოინათლა უდიდესი სასაუთ მოქმედი და წმინდა მამა ესე იგი სილიბისტრო რომის პაპის სხვათა შორის სილიბისტრო ნიკოლოზის გვერდით გამოსახულია ყინწვისის ტაძარში მიაქციეთ ყურადღება როცა მოილოცავთ ამ ტაძარს 17 იანვარს 70-ვე მოციქულის ხსენება უდიდესი დღეა მათ შორის ესე იგი 70-ში იგულისხმება ძმანოდადანო ზაქე, რომელსაც ხშირად ვკითხულობ სახარებიდან, 70-ში იგულისხმება პრისკილა და აკვილა, რომელსაც იხსენებს პავლე მოციქული და მრავალი სხვა. შემდგომ არის ესე იგი ნათლისღების დღესასწაული გუშინ იყო დღეს გრძელდება
შემდეგ დღეს არის კრება დიდებულისა წინამორბედისა ნათლისმცემელისა იოანესი ხვალარი აბოობა აბო თბილელი თბილისის ფარველი 27 იანვარს წმინდა ნინო პირველ თებერვალს ანტონ მარტყოფელის ხსენება ჩვენი ციცასაუთ მოქმედი მამა სვეტი შემორჩენილი თბილისთან ახლოსა ანტონ მარტყოფელის თქვენი ცით რომ სვეტი თითქმის ყველგან დანგრეულია მესვეტეობა ეს დიდი ღვაწლი იყო სირიაშიც 1-2 დანგრეული სვეტია შემორჩენილი და აი საქართველოში თითქმის მთლიანად შემორჩენილი ეს სვეტი რომ ესე იგი რომ დარჩეს დაბეჭდილება ადამიანს რა იყო ეს მესვეტეობა უნდა მართლაც ნახოს ანტონ მარტყოფელის სვეტი ეს უძველესი სვეტი ძმანოდა და შემდეგ არის გრიგოლ ღვთისმეტყველის ხსენება 8 თებერვალს დავით აღმაშენებელის ხსენება ძმანოდა და ჩვენი უდიდესი მეფის შემდეგ არის 12-ში უდიდესი დღესასწაული ბასილი დიდი გრიგოლი ღვთისმეტყვე იოანე ოქროპირი ერთად შემდეგ მირქმა უფლისა ჩვენისა 15 თებერვალს თეოდორე სტრატილატისა შემდგომ და აი 25 თებერვალი ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის დღესასწაული და აი იქიდან აქამდე ხომ ხედავ რა საოცრად არის მოწყობილი რა დიდი წმინდანების ხსენება და ეს ზამთარიც გავა ხოლმე და მოდის გაზაფხული აი ეს ზამთრის ეს წმინდანები გავს მე აი ესე აღვიქვი გავს იმ დიდ ყურძენს აღთქმის მიწიდან რომ წამოიღეს ებრაელებმა ნიშნად იმისა რომ ამ ადლიანი მიწა არისო აღთქმის დიდი მტევანი აი ესეთივე წმინდანები დახუნძრული მტევანია ძმანოდა დანო ზამთრის პერიოდი ძალიან აი ესეთი საოცარი წმინდანები ხედავ თქვენ რომ როგორ აი ამ ორ თვე ნახევარში რაღაც აი ესე თუ სამ თვეში აი ესე როგორ დახუნძრულია დიდი წმინდანები დღეს ძმანოდა დანო ჩვენ ვართ ორი უდიდესი დღესასწაულის ასე ვთქვათ გარემოში შობისა და ნათლის ცხებისა ასევე წერია გუშინდელ საკითხავებში წყლის კურთხევის რამე თუ ნახეთ პირველ მოწევნულსა ამას დღესასწაულსა ჩვილად გიხილეთ უფალო ესე იგი შობასო 19-ში ანუ გუშინდელ საკითხავშია ესე იგი პირველ მოწევნულსა ამას დღესასწაულს აქვე ახლოს რო იყო 7 ეს 25 დეკემბერს ესე შობის დღესასწაულია ჩვილად გიხილეთ ანუ იშვა ხოლო აწინდელსა ამას დღესასწაულსა სრულ საკხედა აი ნათლისღების დღეს ეხლა ძმანოდა დანო რა არის ეს ნათლისღება რა დღესასწაულია თქვენი ცით რომ მადლობა ღმერთს საქართველოში უქმეც არის ესე იგი 19 იანვარი გამოცხადდა უქმე დღეთ როგორც უდიდესი დღე უდიდესი მნიშვნელობის დღე და ეს სხვაგან ბევრგან არა შობა კი მაგრამ ნათლისღება ბევრგან არ არის ბევრ სახელმწიფოებში კათოლიკურ სამყაროში მართლმადიდებლურ სამყაროში უქმე დღე არ არის აქ დიდება უფალს ჩვენ ქვეყანაში უქმე დღეა და რა დღეა ძმანოდა და ხშირად გაიგონებთ განსაკუთრებით არა ქართველი მოსახლეობიდან არა მართლმადიდებელი არა ქრისტიანული მოსახლეობიდან რა დღეა კითხულობენ რატოა უქმე თვითონ ქართველებიც რომლებიც არა ეკლესიურად ცხოვრობენ თუმცა აღნიშნავენ რომ კი ქრისტე მოინათლა ნათლისღება მაგრამ ბევრი არ იცის რა ეს რატომ არის ესეთი უდიდესი დღე ნათლისღების დღე უდიდესი თავის ნიშნებით შეიძლება ვთქვათ შობა ნათლისღება და აღდგომა არის ეს სამი უდიდესი გვირგვინი ნუ აღდგომა გვირგვინია აი ამ მთელი საეკლესიო მთელი წლის საფთისმსახურო დღესასწაულების გვირგვინები ეს სამი დღესასწაული ძმანოდა და აი განსაკუთრებულად რო შეიძლება ნამდვილად გამოვხოთ და ესე იგი რა უპირველეს ყოვლისა ეს არის ძმანოდა დღესასწაული რომელიც ასევე ეწოდება ამას განცხადება ორი სახელი აქვს დღევანდელ დღეს ნათლისღება უფლისაჩვენისა იესო ქრისტესი და განცხადება უფლისაჩვენისა იესო ქრისტეს ეს არის უპირველეს ყოვლისა განცხადება ღვთის ერთი არსება ერთარსება ღვთის განცხადება რომ ის არის სამპიროვანი
ეს განცხადდა ამ დღეს. ერთ არსება ღვთის სამპიროვნობა. ესე იგი მამის ხმა მოისმა, ზეცა გაიხსნა, ტრედის სახლით სული წმინდა წამოვიდა და ძე ღვთისა იორდანის წყალში იყო წმანოდადანო. ეს არის ერთ არსება, სამება. აი ეს განცხადდა მთელ კაცობრიობას და მეორე რას გვასწავლის ეს დღესასწაული? გვასწავლის უდიდეს რამეს, რომ აუცილებელია ნათლობა, რომ ნათლობის გარეშე ღვთის სასუფეველს ვერავინ ვერ იხილავს. ასევე ამბობს მაცხვარი, ვინაც არ იშვეს წყლისა და სულისგან, ვერ იხილავს სასუფეველი ცათა ნათლობას. ამიტომ ეს და ასევე ეს დღესასწაულია, რომ ჩვენ გვეუბნება მოინათლეთ და რა არის ეს ნათლობა? ნათლობა დადგება ადამიანი არის სპეციალური ლოცვები, მერე თავარი მომენტი, თავარი ფორმულა. ესე იგი, მღვდელი დაასხამს წყალს, ან ჩააყურყუმალავებს წყალში, ნამდვილი სახე ესეა, ესე ჯობია რომ მოინათლოს, რა თქმა უნდა. წყალში აყურყუმალავებს სამჯერ მოსანათლს და ამბობს ნათელს იღებს ხევალი ან მონახტისა, სახელით მამისა და ამინ ჩააყურყუმალავებს ან დაასხამს წყალს, რაც შეიძლება ბლომად და ძისათ ამინ და სულისა წმინდისათა ამინ. ეს არაფერი არა, ხო გარეგნულად რა არის ამის შესრულებას არ აქვს უფლება სხვას, თუმცა თუ ხდება ადამიანი და შეუძლია ერის კაცს მას გააკეთოს, ამაზე ადვილი არაფერია დაასხამ წყალს, სახელით მამისა და ამინ და ძისათ ამინ და სულისა წმინდისათა რა უნდა. ანუ ამას გვეუბნება უფალი, ისეთი ადვილია ღვთისასწორში შესვლა. ისეთი ადვილია ოღონდ მოინდომე. აი ამ ფორმულას გააკეთებ, წყალში მოინათლები და ღვთის სასუფეველი გეხსნება და გარება. ოღონდ იცის რა უფალმა ჩვენი მზრურება, იცის რომ მაინც შევწოდავთ, ყველა ცოდვა გვეპატიება ჩვენ დაბადებიდან ნათლობამდე, ყველა ცოდვა გვეპატიება, მაგრამ იცის რა რომ გაგრძელდება ცხოვრება, ჩვენ უძრულები ვართ და ბევრ ცოდვას ჩავიდეთ ისევ, დააწესა მეორე ნათლობა. უпроსტორად ჭალებში აღსარების საიდუმლო, რომელსაც მამები უწოდებენ მეორე ნათლობა. ანუ ესე იგი შემდგომ უკვე ცხოვრება უნდა გააგრძელოს ადამიანმა აღსარები და ასე ბოლომდე ის განიწმინდება და ასე ბოლომდე ივა ღვთის სასუფეველში. ამაზე კარგი რა არის და ამაზე ადვილი რა არის ძმანო და დანო. აი ეს დღესასწაულია, რომ მიუთითებს კაცობრიობას ნათლისღების დროს ამ დღესასწაულზე უფალი, რომ მოინათლეთ, შეინანეთ და მოინათლეთ, რომ გეპატიოთ ცოდვები და შემდგომ მეორე ნათლობით, ანუ აღსარების საიდუმლოთი გააგრძელეთ ცხოვრება. აი ამდენად უდიდესი და მაშინ არსის არის ნათლისღების დღესასწაული ძმანო და დანო. მე დავამთავრებ, მაგრამ მე მინდა უბრალოდ ერთი რამ გუშინდელი მოცვის პატარა ამონაწერი წავიკითხო და ამით საბოლოოდ დავამთავრებ. გუშინ არაჩვეულებრივი სიტყვები მოვისმინეთ. აი რა წერია სადღესასწაულში. დღეს მოიწია ჟამი დღესასწაულისა ჩვენისა. კრება წმინდათა ეკლესიათა ჩვენთა და ანგელოსნი კაცთა თანა დღესასწაული. დღეს უხილავი მზე აღმოწყინდების და სოფელი ნათლითა უფლისათა გაბრწყინდების. ესე იგი რა სასწაულია ძმანო და დანო, ნათლისღების დღეს განცხადდა და მოვიდა ქრისტე აღმოწყინდა, როგორც ნათელი მართლაც და ქრისტეს გარეშე რო წარმოვიდგინოთ, მართლაც რა სიბნელია. ძველი კაცობრიობა რო წარმოვიდგინოთ და მერე გაგრძელდებოდა და უფრო ცოდვა დაიხვეწებოდა და რა არ მოხდებოდა, ხო? თუ ჩვენ გადავხედავთ ზნეობრივ კუთხით კაცობრიობის ისტორიას, ჩვენ ნახავთ ამაღლებულ მომენტებს, იმას რომ მთელი ერები ბევრჯერ მithქვამს, აი თუ კიდე რუსები ეს თვითონ თავიანთ იმაში ხელნაწერებში უძველეს ხელნაწერებში თვითონ უწერიათ რომ ქრისტიანობამდე ისინი იყვნენ ველურები. ახლა მე იმას კი არ ვამბობ, რუსები ველურები არიან, თვითონ მათ ასე ვთქვათ, რუსეთის ცხოვრება, როგორც ჩვენ ქართლის ცხოვრება გვაქვს, ასევე აქვთ მათ
ძველი ხელნაწერები და იქ წერია, თუმცა ჩვენთანაც ესე წერია, რომ ჩვენს კაი ველურები ვიყავით ქრისტიანობამდე, მაგრამ მე აი ხა ისე ვამბობ, რუსები გამოირჩეოდნენ რაღაც დიდი სიველურით, მანოდა და სასწაულად ჯერ იყო სასწაული ხალხია საერთოდ რუსები, ფიზიკურად არიან სასწაულები, იცით თქვი აი ზამთარია და ყინულში ბანაობენ, ყინულში ჩადიან, მთელი ერი კაცო, განა ერთეულები. რაღაც საოცარი ხალხები, ველურები იყვნენ ძველად და სვამდნენ სასწაულად სვამდნენ თურმე ამ და აი ესეთი ხალხი ზმანო ქრისტიანობის შემდგომ აი ქრისტეს უდიდესი დადასტურება ქრისტიანობის ჭეშმარიტების ქრისტე-ღმერთის ჭეშმარიტების აი ასეთმა ერმა და დიდი ერია მრავალრიცხოვა ასეთმა ერმა ისე წმინდად იცხოვნა საუკუნეების განმავლობაში რომ სვეტაია რუსს ეწოდებოდა შემდგომ რუსეთს და განა ვიღაც ერთმა და ორმა მარტო თელმა თაობებმა კარგი ხანი იცხოვრეს ზმანოდა დანო ფრიად წმინდად საოცრად წმინდად ზმანოდა და ასევე ხა მე მათ კი არა ყველა სადაც შევიდა ჩვენ ვიცით ქრისტიანობამდე ამ ფრანგები რა იყვნენ ან იტალიელები ან სხვები აი ამან მართლა მზიანი ქრისტე ამოვიდა და ეს სიბნელე გაანათა და ხალხმა დაიწყო როგორი წმინდა ცხოვრება და იცით თქვენ რა მოიტანა ქრისტიანობამ თუ ქრისტიანობამდე უახლოეს ნათესავებში გარდა დისა და დედისა ყველასთან ურთიერთობა ჰქონდა და ცოლად შეიძლებოდა მოყვანა აი ეს სიბილწე ზმანოდა და ანუ რა დონეზე აიყვანა სიწმინდეზე ქრისტიანობამ 7 თაობის საქართველოში მაინც 7 თაობის ნათესავი ვერ მიეკარება ერთმანეთს რომ ცოლად თქვა მოიყვანო გაგესმით შენ რა სასწაულია მაგი კი არა 7 თაობაც რო იყოს და ის თუ გაიგებს ქართველი კაც მაინც ერიდება იქაც კი ერიდება წარმოიდგინეთ ესე იგი რა სიწმინდეზე აიყვანა აი იმიტომ ნამდვილად აი დღეს უხილავი მზე აღმოწმინდების და სოფელი ნათლითა უფლისათა გაბრწყინდების თუმცა რა დონეზეც ივიწყებს კაცი და კაცობრიობა ქრისტეს იმ დონეზე ისევ პირუტყულ მდგომარეობაში ვარდება დღეს სოდვანი კაცთანი იორდანესა მდინარესაშინა განქარდების რა დიდებული სიტყვებია დღეს ძველი იგი კაცი განგვეძარცვა და ვითარცა ახალი ისრაელი წყონდები დღეს ბნელისაგან განთავისუფლდით და ნათლითა ღვთისათა გავწყინდით დღეს საცტური ეშმაკთა დაიხსნების და გზა ცხოვრებისა ჩვენისა განემზადების დღეს ზენანი ესე იგი ანგელოსი ზემო ქვეყანათა თანა ჩვენთანა დღეს ასწავლობენ და ქვენანი ჩვენ ზენათა თანა დიდების მეტყველები აი ესეთი დიდებული დღესასწაულია ნათლისღების დღესასწაული შეგვეწიოს მისი მარტი დაღლილებით მეც აღარ შეგაცხეთ უშინ დიდი ლოცვა იყო ბევრი ხალხი ეზიარა შემდგომ წყალი ვაკურთხეთ დღესაც წირვა და საერთოდ აი ესეთ დღესასწაულებს ჩვენის უფრო ნაკლები სიტყვა მაგრამ იმდენად ვარ გახარებული ისე დიდ დღესასწაულია რომ ცოტა მეტიც თქვით დაგლოცოთ და გავუთხოთ ეს არის